სად არის? აი მაგ დროს მე. დენი სად არის? რეგიონში, არც აფხაზეთის ტერიტორიაზე. სად არის? ინფორმაცია, დეტალური ინფორმაცია ჩვენი კულტურული მემკვიდრეობის ძეგლების. ვაიმე ბავშვი სად წავიდა? დედა სად არის ბავშვი? ჩემი ვერ ვხედავ სად არის? ხედების შეცვლა იმგვარად, რომ აღარ არის. აბა დაიმალე დენი, დაიმალე, აბა დენი სად არის? ასევეა სად არის დენი? შიდა ქართლი. და სად არის დენი? შესწავლის აუცილებლობაზე ამახვილებს ყურადღებას აფხაზეთის მთავრობის თავმჯდომარე. ვიცი? მიდი დაიმალე. არის დენი? დენი სად არის? მოლაპარაკების პროცესის გამო მეორე კარი გააღე ბებო, მეორე კარი. რათა პოლიტიკური ნება აღმოჩნდეს. გააღე ორივე კარი ერთად. დენი სად არის დენი? თუ სხვა საერთაშორისო შესაბამისი ორგანიზაციის სად არის დენი? ნახონ აგება მდგომარეობა. ვაიმე სად ბავშვი არის დაიკარგა. აფხაზეთში ქართული კულტურული ძეგლების სად არის? არც ფეხები არ ჩანს და არც ხელი არ ჩანს, არაფერი. და სად არის მაია ბავშვი? ფანჯიკიძემ ამ კუთხით არსებული მძიმე ვითარების შესახებ იუნესკოს გენერალური ასამბლეის ხდომაზე სიტყვით გამოსვლისას ისაუბრა. არსებობს ასეთი მექანიზმი, რომ იუნესკომ გამოგზავნოს მისია, რომელიც მეორე კარი გაკეთე ბებო. მდგომარეობით დაინტერესდება. მე გუშინ როდესაც მქონდა შეხვედრა, ვაი ფეხსაცმელი გაზვრა. ვაი ვაი. გავუზიარე და გარდა ამისა დღეს ჩემს გამოსვლაში აღნიშნე ასეთი მისიის ჩამოსვლის აუცილებლობა. აფხაზეთსა და ცხინვალის რეგიონში კულტურული მემკვიდრეობის ძეგლებთან წვდომა საქართველოს ხელისუფლებას ტერიტორიების ოკუპაციის შემდეგ აღარ აქვს. დღეისათვის განსაკუთრებით მძიმე მდგომარეობაა იკორთისა და დილის მონასტრებში. ცხინვალის დე ფაქტო ხელისუფლების ინფორმაციით იკორთის ხო დაკეტე იქ, მაგიდან უბერავს მართალი. ჩადის. და პირზე არ მიიდო ეგ. ქოთანი, მძივები, სამარილე და ადამიანის ძვლები. უნიკალური აღმოჩენები ლაგოდეხის რაიონის სოფელ თელაში.